ამ ქვეყნად ორი ტიპის ადამიანები არსებობენ. ერთი რომელიც სამყაროს ემოციებით შეიცნობს. მეორე კი ჩემსა და ადამიანებს შორის ყოველთვის რაღაც უხილავი კედელი იყო. ისინი მე ვერ მიტანდნენ. ვერ მიტანდნენ იმიტომ, რომ სამყარო სხვა თვალით უყურებდი. სად მოხდა ხარვეზი? ისინი მე ვერაფერს ვერ დამიშავებენ. ღმერთი ხომ მაინც შემკენა არა? Sadece telefonu gelip antel dayı da. Da miskira. Alo çe. Daha sen interesu temi bir şey gavetire. Gerti tipi gavetsani azze. Çoğun gavında sasmele biz kadatana. და იქაო პარებს და კლუბებში გასაგება. გენია. ჩურა გავაკეთოა. რა საკუთარი თავისქება რა. ნახდია, ნახდია. საგიჟეთში ორი ჯადოხუა. ისე სამია წავიდა. ჯადოხუა სამხსნები. ნებია ყავაში. მისმე. ეი, იაფასიანი არყები რა გვაქვს რა. ნაგა. ის უნდა გადავაცხა ძვირიან ბოთლებში და წავიღოთ. მე იქ თვითონ მიხედავენ და საზღვაზეც არ შეგვექმნება რა პრობლემა რა. ის ტიპი იცნობს ვიღაცებს და რაღაცებს. ანუ ყველაფერი მიბაზრა, აი გამაია, სნავამში ყველაფერში. სად? აზერბაიჯანში. ის გითხრა ისე, ყავაში. ჩამიხედეთ. იცნობს რა, ბევრი. და ამას ისოდენ ყავაში შე. ამას აიდან უნდა იცოდეს. ბრმა არის ვაფშე ვერ იყურება. არ შეიძლება ისე რაღაც. რაღაც უნდა შევცვალოთ რა. რა სიტყვი? აუ, არა, მე მგონი გიჟდები მეც. მის მე ნო. ნაპარნიკი წამოიყვანე. ნაპარნიკი წამოიყვანე რა. შენზე უკეთეს ვის ვიტყვი. ყველაზე მეტად შენგენ დო, ხო იცი? ვებს ხო? არხებს რა გჭირს ბიჭო? აი რა ტარზანი ხوار ვარ. ისე ტარზანი რა როჟა არის ვაფშე. ხო ფიქრობ რა. გველებს რო გაეზარდათ მაიმუნების მაგვრად. აი მთელი დღე ხომ მიწაზე იფორთხიალებდა და ხეებზე შემოიხვეოდა. აგარი სტრანი მასტია. აუ რა ტარზანი რა. არ გინდა წამოსვლა. ფულსაც გავაკეთებით რა. მართლა ძალიან მაგარი იდეა. ესეთქო. მივაფსავ და მოვალ და გავაგზავნოთ.
45. Davo? Ერთის ნამისხილი. Არა, არ ვსვამ. კაიჩი შენი ამბავი. ერთი ლუდი მაქვს მარტო დავეული და არlum დამბადიჟა ეხა. უარი როგორ უთხრა, კარლო არა. შეხო ვერასდროს უარს მე არ ვსვამ. კაიჩი რა დასმიშია და ყველა. ისევ შენ არის თან ხო? მარტო არა, არ არის. აი დამშვი. Კიდია ყველას. ესეთ ხასიათზე რომ მოვიდე ხო სახში, მაგრად უნდა გაგიტყდეს და და შენც უნდა გადმოგდო და რავი, გავლამინდა ცოტა ხანი, გავნიავდები და ამოვალ. აი, დროზე მოდი რა. ხო, აი, რა გჭირს, მალე მოვალ თქო, ხო გითხარი. Упасухе. ადამიანები, ისევე როგორც ნივთები მიდიან და მოდიან. ამ ფაქტს უნებლიეთ მივეჩვია. მოვიდა. რა სახე აქვს, ისევ ცაში დაფი, რა. სამი წლის რომ ვიყავი, ამა წავიდა. შემდეგ სკოლაში. Benchik. Mopsi Benchik. Vai grore bicho. Ave gona zmakatsebi qavi. Tishi. Deni davla nats gakhvidi is mis swams. Da iqo qargo shetsqvargi ჟარგა მოარა. შენ რო გჭირდება კარგად მიჭუკჭუკები. უი, ლერისაც დაჭირდა და რა შეკეთე? მოსაბნელად გადიხა. თენი ბიჭი ბიჭი. ის
გადაგდება ეს ყველაფერი. აი ამ დრო ყველაფერი კიდია. აფერი რა ინტერესებს საკუთარ თავის გარდა. აი ეგრე არ არის. აი ნო. კაბრას დიბინჩი. კაბრას დი არა. ჰენკიდი რა ბიჭო. ჰენკიდი რა. ენი ბოლო იდეებს დღემდე ვალებში ვიხჩო შენა ბიჭვარ შე. ეს გამოასწორე ბიჭო რაშიც და ჩაჯმული. Მეგობრებო, მეგობრებო. დამშვიდდი. ეს კულტურული დაწესებულებაა. ხალხი აქ დასასვენებლად მოდის. მოდით, მშვიდობიანად გადავწყვიტოთ ეს ყველაფერი. Კაცრავ, თქვენ გამარკვიოთ რა ხდება. წასვლას ვაპირებდი, ჩუბი არ მინდა. გვიანია. როცა ყველაფერი დამთავრდება, მერე წახვა. აქ წესები ასეთი. ეს შენ. მერე შენ. რომელი კვერცხის პირველი გატყდება? აი ამით მეორეს თავში ესმის. ოე, შალვა, ხო შეთანხმდით, რომ ეგეთი რაღაცები აღარ იქნებოდა? სისულელე. ძოდე ამჯერად აღარ გავჩერდი. დამშვიდდით. აი. თხოვთ. Ეგდელს ყოველთვის ცინიკურად უყურებდი. არ ვიცოდი რა უნდა მეკლოვა. მეშინოდა ამის აღიარება, მაგრამ თვლიდი, რომ კლოვი არი ადამიანი. არა წასულს იტირებს, არამედ აქ. უიმისოდ დარჩენილ საკუთარ თავს. რამდენისა? 45. ასეც ვიცოდი. მაგრამ რატო? ამ კითხვაზე პასუხი ჯერაც არ ვიცი. ჯანსუ, ჭირდები. ეხლა უფრო ის მანაპლებს რა უნდა გავაკეთო. წავაკე. გამანადგურეს. საშველი აღარაა. აქედან როგორ უნდა ამოვძრე?
წავიდა ეს ბიჭი. საწყალი და როგორ მეცობება ჩემი ჩარი შემთხვევით ანაირად მომივიდა კატის საჭმელი და აქეთ რაღაც ბიორგინზე უბრავს ბავშვი ემზადება გამოცდებისთვის აი ტვინი მაქვს ახდილი აღარ შემიგია ას პრემია რო კოღოები და ფრინავენ შეუჩერება ან გამოწყვეტილი რაღაც გიგანტური ზომის აი ბარში მრჩევნია ისევ სიგარების ბოლში და კომჩები ა თან მეცინება თან არ მეცინება მაგრამ აუ არ მეზარება აფუჩები 17